თუ თქვენს ცხოვრებაში დადგება ისეთი დრო, როცა მოგიწევთ არჩევანის გაკეთება გუგას, სანჩიკას და ფანქარს შორის, თამამად აირჩიეთ ფანქარი. იმიტომ რომ ფანქარი ჯობია. გული ისეც გერს. დაიბზარა არე მარე. წავალ ისევ სამხრეთისკენ. აქ ცვეთში ვერ გავიხარე რა. საღო! ახე ცვეთში ვერ გავიხარე. ძმახარ. ბიჭო, გაიხარე, გაიხარე. უფროსი კაცია. ნორმალია, ნორმალია. იმენა მისამი ვარ ეგეთის დამბიჭირებები თქვენ. ნახე, ყავყაზე მაქვს იმენა. მეორეჯერ და პირველად როდის დაგბურთი? ბიჭო, არ მახსოვს შეჩერება, მაგრამ როდესღაც ხო იქნებოდა არა ეგრე რა, თუ იმენა როდის მე დამბურთგლოდა, მაგრამ არ მახსოვს. არ ვიცი, მე მომბედა, ეხლა მე უნდა. გადაიქცა, რა უნდა? არი, ვეცანი თუ ამბობენ ბიჭო. და ბიჭო მომბერაცები არის. მე რა უნდა ვთქვა რა, მღიდია რა. დამიკოვებ, მოდი, მოდი. არწივი ვნახე დაჭრილი. ყავ ყორნებს ეომებოდა. ეცადა ბეჭდშავს ადგომა, მაგრამ ვეღარ ასდგებოდა. ვახ! დედა თქვენსა ხოვებო! სულ დროს ჩამიგდეთ ხელა და თორემ ვნახავდი თქვენს ბუმბულს, გაშლილს, გაფანტულს, მელადა. მე ძალიან გავუმარჯვეთ. ბიჭო! აუ, ეს ჩემი ძმა კაცია, ბიჭო! აუ, როგორ? აუ, ჩემი ძმა ხარ რა. მოდი გაკოცო. ჩემი ბრატი ხარ, საიდან? ტო რა? ამას ვეგეთი ყლეკი არ ვიყავი. აუ, რა მაგარი გა.